7 აგვისტოდან დაბალ რისკიან პორტფელთან გაჩნდება საშუალო რისკიანი და მაღალ რისკიანი პორტფელები და დაგროვებით პენსიაში ჩართულ თითოეულ მონაწილეს. საშუალება მიეცემა თავად გადაწყვიტოს უკვე დაგროვებულ ფულს, რომელი რისკის აქტივში ჩადებს. სქემის ამოქმედებიდან დღემდე ყველა ჩვენგანის ფული სტაბილურ დაბალ რისკიან აქტივებში ავტომატურად განთავსდებოდა ხოლმე. მაგრამ 7 აგვისტოდან ეს ყველაფერი იცვლება და ეს ყველა ჩვენგანს გვეხება. რა უნდა ვიცოდეთ და როგორ უნდა მოვიქცეთ? ამ თემაზე ახლა უფრო ვრცლად გადაცემის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. კვირის ამბების შეკითხვებს უპასუხებს საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი გოგა მელიქიძე. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა ამ დროისთვის და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირიქით, მადლობა. პირველ რიგში რომ გვითხრათ, რას გულისხმობს დაგროვებითი პენსიის ინვესტირების წესის ცვლილება და რა არის მისი მიზანი, და ასევე რომ განმარტოთ, რას ნიშნავს მაღალი საშუალო და დაბალ რისკიანი პორტფელები, ანუ რა განსხვავებაა ამ სამ პორტფელს შორის? დიახ, ნამდვილად მე უსმენდი თქვენ მიმოხილვას, საკმაოდ სწორად გითხრათ, ანუ კანონი რომელიც შეიქმნა 2018 წლის ივლისში და 2019 წლის პირველი იანვრიდან ხდება ესე ვთქვათ მონაწილეების სახელზე დაგროვება, ხო, პენსიების, ეს ავტომატურად ინვესტირდებოდა ნაკლებ რისკიან საინვესტიციო პორტფელში და კანონის მიხედვით, კანონის შესაბამისად 2023 წლის 7 აგვისტოდან ესე ვთქვათ მონაწილეებს ეძლევათ საშუალება, რომ საშუალო რისკიან და მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელებში განახორციელო ინვესტირება. ხო, ანუ უფრო მეტი კონტექსტი რო ვთქვათ, მეტი შინაარსი. 7 აგვისტოდან მონაწილეები, ესე ვთქვათ, ასაკობრივად გადანაწილდებიან, ანუ მონაწილე, რომელიც არის 40 წლამდე, ის ავტომატურად გადანაწილდება მაღალ რისკში, 40-დან 50 წლამდე მონაწილე, ესე ვთქვათ, გადანაწილდება საშუალო რისკში და 50 წლიდან ზევით მონაწილე, ესე ვთქვათ, დარჩება ნაკლებ რისკიან საინვესტიციო პორტფელში. ამის შემდეგ ერთი თვის მანძილზე მონაწილეს ექნება საშუალება, რომ ასე ვთქვათ, სხვა არჩევანი გააკეთოს, ან თქვათ, რომ არ მინდა პირობითად იყო მაღალ რისკში და მინდა რომ იყო საშუალო რისკში ან ნაკლებ რისკში, ანუ ეს მონაწილეს ექნება ერთი თვის მანძილზე სრული არჩევანი საშუალება და ესე ვთქვათ, აი ეს და 7 სექტემბრიდან განსხვავება. კი, ახლა ამას აუცილებლად მოყვება. აი რა განსხვავებაა და ამის მიზანი რა არის? აი ამ წესის ცვლილების. აქამდე თუ მხოლოდ დაბალ რისკიანი იყო, ეხლა რატომ ჩნდება საშუალო და მაღალ რისკიანი პორტფელები? მოყვები აუცილებლად, ეს საკმაოდ კაი კითხვა და სწორი კითხვა, ასე მაგეთკენ მივიდოდი, უბრალოდ თავიდან სქემა მოყვები და მარემ რომ დავასრულო უცბად. მონაწილე შეიძლება ეს არჩევანი გააკეთოს ან იუსტიციის სახლში მივიდეს და ასე ვთქვათ, იქ ეს მოითხოვოს ამის ცვლილება თავის საინვესტიციო პორტფელის, ან შეუძა ჩვენთან ოფისში მოვიდეს, რომელიც არის პოლიტკოსტას 14-ში, ან ონლაინ, ესე ვთქვათ, თავისი პირადი გვერდიდან განახორციელოს ეს, უბრალოდ მას დაჭირდება უკვე ესე ვთქვათ პირადობის წაკითხველი, რომ ელექტრონული ხელმოწერა განახორციელოს, ხო? ანუ ესე ვთქვათ, რა უნდა მიმართოს იუსტიციის სახლს, ან გნებავთ თქვენ, ანუ რა ვადებში უნდა გამოცხადოს? დიახ, ანუ 7 აგვისტო და 7 სექტემბრი, ერთი თვის მანძილზე მონაწილე შეიძლება, რომ ესე ვთქვათ, ის საინვესტიციო პორტფელში, რომელშიც მისი გადანაწილება მოხდა ასაკობრივად, ხო, აი როგორც აღნიშნე, 40 წლამდე მაღალ რისკში, 50-დან 50-მდე საშუალო რისკი და 50-დან ზევით ნაკლებ რისკში, ხო, შემო მონაწილე იყოს, რომ არ მინდა ეს პორტფელი და მირჩენია ისო ნაკლებ რისკში ვიყო, ან კიდე ნაკლებ რისკში ვინც არის მონაწილე, იყოს, რომ არ მინდა იყო მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელში. ანუ არის მთავარი განმასხვავებელი, ხო, რატო არის ეს მნიშვნელოვანი, ან რატო შემოდის ეს ორი დამატებითი საინვესტიციო პორტფელი და ანუ რატო არის, რატო ქვია ეს მაღალ რისკიანი და საშუალო რისკიანი და ნაკლებ რისკიანი, ხო, ანუ კანონში ამ პორტფელებს ნამდვილად ესე ვთქვათ ესეთი სახელები ქვია, მაგრამ ჩვენ ამ სახელებთან ერთად გვინდა რომ სხვა დამატებითი უფრო მეტი სიცხადე შემოვიდეთ თითოეული საინვესტიციო პორტფელის მიმართებაში, ხო? ანუ მაღალ რისკიანი პორტფელი თავის თავში ნიშნავს მზარდ პორტფელს და ის ესე ვთქვათ, ანუ მაღალ რისკიან პორტფელში კვალიფიცირდება ისეთი მონაწილე ჩვენი სქემის, რომელსაც საპენსიო ასაკამდე აქვს სადღაც 20-25 წელი, ხო? მაგიტომ არის რომ 40 წლამდე მონაწილე ვინც არის, რომელსაც საპენსიო ასაკი დაუდგება ქალბატონის შემთხვევაში 60 წელი და მამაკაცის შემთხვევაში 65 წელი და მას ესე ვთქვათ გრძელი საინვესტიციო პერიოდი აქვს, ანუ 20-25 წელი მას შეუძლია ესე ვთქვათ უნდა იყოს სქემის მონაწილე და მისი თანხა უნდა ინვესტირდებოდეს მის სახელზე კონკრეტულ საინვესტიციო აქტივებში, ხო? ანუ აი ესეთი მონაწილე ის კვალიფიცირდება მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელისთვის, რომელსაც ჰქვია მზარდი საინვესტიციო პორტფელი და მასში ამ პორტფელის 60%-მდე ინვესტირდება აქციებში. აქციები ეს არის ინსტრუმენტი, საინვესტიციო ინსტრუმენტი, რომელიც ესე ვთქვათ მაღალი რისკით ხასიათდება, იმიტომ რომ ფასში მნიშვნელოვნად იცვლება, ყოველდღე იცვლება ფასში, თუმცა
გძელვადიან პერსპექტივაში და ეს არის ესე ვთქვათ დამკიცებული ფაქტი, ანუ ბოლო 150 წელი რო გავზომოთ სოფლიოს აქციების ფასების, გძელვადიან პერსპექტივაში აქციები ყველაზე კარგ ამონაგებს იძლევა. ყველაზე მეტად ამარცხებს ინფლაციას, ყველაზე მეტ ზრდას აჩვენებს და გძელვადიან პერსპექტივაში საუკეთესო საშუალებაა, ესე ვთქვათ დანაზოგის გაზრდისთვის და სიკეთის მოტანისთვის და სწორედ გაიზარდოს ჩვენი დანაზოგი. ხო, ამიტომ თუმცა მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება კონკრეტულ წელს აქციებმა მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ცვლილება განიცადონ ფასში და მაგალითად ეს საინვესტიციო პორტფელი შეამცირო. ხო, აი შარშან გლობალურ აქციების ბაზარზე საკმაოდ ცუდი წელი იყო და ასე ვთქვათ ყველა საპენსიო ფონდები ჩვენს გარდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით აქციებში მნიშვნელოვნად ინვესტირებული, შემცირდნენ ფასში, ხო? ამიტომ აი თუმცა გძელვადიან პერსპექტივაში კიდევ ერთხელ ვიძახე, როცა ჩვენი საინვესტიციო პერიოდი არის 20-25 წელი, აი ესეთ შემთხვევაში აუცილებლად იმისათვის რომ მონაწილის საუკეთესო ინტერესები იყოს დაცული და მისი დანაზოგი იყოს მონაწილის საუკეთესო ინტერესებით ინვესტირებული, გძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად რომ მოხდეს აქციებში ინვესტირება, რამე თუ მონაწილე მიიღო სრულად ის სარგებელი, რასაც აქციებში ინვესტირებას მოაქვს და რასაც ეს ზრდა მოიტანს, ხო? ამიტომ ანუ მარტივად რომ ვთქვათ, აქამდე დაბალ რისკიანში თუ გროვდებოდა რაღაც X თანხა, მაგალითად, სტაბილურად, მაღალ რისკიან პორტფელში თუ დააბანდებს მოქალაქე, შესაძლოა ეს თანხა იყოს უფრო მეტად მზარდი, თუმცა გარკვეულ რისკებსაც შეიცავს. კი, ანუ რისკი ჩვენ რისკი იზომება ამ სამყაროში აქტივების მართვაში, როცა რაც უფრო ესე ვთქვათ მერყევია ის აქტივის ფასი, ხო, რაც უფრო სწრაფად მოძრაო ზევით და ქვევით, ხო? ანუ თქვენ სწორად თქვით. ნაკლებ რისკიან საინვესტიციო პორტფელში აქციების წილი არის მხოლოდ 20%. როცა მაღალ რისკიანში, მაგიტომაც ქვია მაღალ რისკი, აქციების წილი არის 60%-ამდე, ხო? ანუ 60%-ია პორტფელი შემცველობა აქციებში. საშუალო რისკიანში საშუალო რისკი 40%. კი ბატონო. მაგიტომაც ქვია საშუალო რისკი. ანუ ნაკლებ რისკი, სადაც დღეს ჩვენ ასაც ვაწარმოებთ, იქ 80% არის ესე ვთქვათ ფიქსირებული პროცენტის შემოსავლის ინსტრუმენტები, რასაც ქვია ობლიგაციების, ახაზინო ობლიგაციები და იქ საბანკო დეპოზიტები და მხოლოდ 20% აქციები. იმ დროს, როდესაც მაღალ რისკია საინვესტიციო პორტფელში, აქციების წილი იქნება 60%-ამდე და მხოლოდ 40% იქნება ეს ასე ვთქვათ ახაზინოები, დეპოზიტები და ობლიგაციები. აი ეს არის ძირითადი განმასხვავებელი აი ამ ნაკლებ რისკიან და მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელის. ხოლო აი საშუალო რისკი ჩვენ ვეძახით, ეს უკვე არის შერეული პორტფელი, ნაკლები რისკის და მაღალი რისკის და მასში აქციების წილი იქნება 40%-ამდე, ხო? აი ეს არის მთავარი განმასხვავებელი. ამიტომ ჩვენ ნაკლები რისკიან საინვესტიციო პორტფელს ვეძახით სტაბილურ პორტფელს და ის ნამდვილად არის ისეთი მონაწილის, ვისაც არ უყვარს რისკი და საპენსიო ასაკთან ახლოს არის, ანუ 50 წელს ზევით არის, 55 წელს არის და მისთვის არ არის მიზა შეწონილი უკვე ესე ვთქვათ ხევა მისი საინვესტიციო პორტფელის. ხოლო საშუალო რისკიან პორტფელში ეს არის აქციების წილი არის 40-50% და ეს ასეთი პორტფელისთვის კვალიფიცირდება ისეთი მონაწილე, რომელიც არის ესე 40-დან 50 წლამდე და მას ასე ვთქვათ თვად 25 წელი არა აქვს საინვესტიციო საპენსიო ასაკამდე და სასურველია რომ იყოს ესე ვთქვათ დაბალანსებულ პორტფელში და მაღალი რისკის პორტფელი, რომელსაც ჩვენ მზარდ პორტფელს ვეძახთ, ანუ ამ ასეთი პორტფელისთვის კვალიფიცირდება მონაწილე, რომელიც არის 40 წლამდე და მას აქვს სადღაც მინიმუმ 20 წელი და მამაკაცის შემთხვევაში 25 წელი საპენსიო ასაკამდე და მას ესე ვთქვათ ეს გძელვადიანი საინვესტიციო პერიოდი აძლევს იმის საშუალებას, რომ მას პორტფელში ქონდეს 60%-ამდე აქციები, 60% წელი აქციების და ესე ვთქვათ აი ეს აქციების ეს მნიშვნელოვანი ზრდა, რასაც აქციების ბაზარი განიცდის, ის აი ეს სარგებელი ბოლომდე მიიღოს, ხო? და კონკრეტულ რომელიღაც წელს თუ ჩამოვარდა მაგალითად აქციების ფასი, ეს მისთვის არ იქნება ესე ვთქვათ სანერვიულო, იმიტომ რომ მისი საინვესტიციო პერიოდი არის გძელვადიანი. კი, აი ეგ უნდა მეკითხა, თუ დაეცა, არ ვიცი, თანხა, არის იმის რისკი მაღალ რისკიანში, რომ შესაძლოა აქამდე დაგროვებული პენსია რაც კონდეს, საერთოდ არ ვიცი, გაუნულდეს, არ ვიცი, რამდენად სწორად ვამკითხავ. ხო, არა, ეგეთი მაგის რისკი არ არის რატო? ამის რისკი თუ არის? კაი კითხვა, რატომ? იმიტომ რომ ეს არ არის 100%-ით აქციებში, ხო, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვნად ჩა. ანუ 60%-ი აქციები, თან ამ ფულ ამას ჩვენ მართავთ, ხო? ჩვენ თუ დავინახეთ, რომ აი აქციების ბაზარი მნიშვნელოვნად დაბლა მოდის, ანუ სწორედ მაგიტომ ვართ აქ, რომ პორტფელებს ისე გადავაწყობთ, რომ დაიცვათ პორტფელი, ანუ აქციების ბაზრის ვარდნისგან. აი შარშან მაგალითად ჩვენ აი ზუსტად იგივე გავაკეთეთ, ჩვენ რომ დავიწყეთ აქციების შეძენა, დავინახეთ, რომ ბაზრები დაბლა მოდიოდა, გავჩერდით.
და ეს ფული გადავიტანეთ ესე ვთქვათ დაცულ აქტივებში, მე აქციების ბაზაზე რომ დავარდა, მე უკვე დავარდილზე დავიწყეთ მისი შეძენა და ახლა იზრდება, ხო? ანუ სწორედ მაგიტომ არ ჩვენ ახო ერთია რომ პორტფელში ესე ვთქვათ სტრატეგიულად უნდა შედიოდეს 60% აქციები, მაგრამ მის მონიტორინგ ჩვენ ინტენსიურად ვახდენთ და თუ დავინახეთ რომ ბაზარი მნიშვნელოვან ყევებს განის და იძრევა სიგნალს რომ ვარდება, მაშინ ჩვენ ესე ვთქვათ მაქსიმუმს ვიზავთ რომ დავიცვათ პორტფელი, გამოვანთავისუფლოთ დროებით დავაპარკინგოთ სხვა აქტივებში, რომელიც დაიცავს ვარდნისგან, მე დაუბრუნდეთ ესე ვთქვათ გაიაფებულ აქტივის კლას აქციები იქნება თუ სხვა და ესე ვთქვათ მე ზრდით ამ ძით. ანუ პასუხისმგებლობა, პასუხისმგებლობა იქნება მოქალაქეზე გადანაწილებული, თუმცა მონიტორინგს გაუწევს საპენსიო სააგენტოს. პასუხისმგებლობის ნაწილში კი აი მე წავიკითხე რამოდენიმე, პასუხისმგებლობის ნაწილში არაფერი არ იცვლება, როგორც აქამდე ესე ვთქვათ საინვესტიციო საბჭო იყო პასუხისმგებელი და საინვესტიციო სამსახური იგივენაირად რჩება. უბრალოდ მონაწილეს ეწევა დამატებითი არჩევანი. აქამდე იყო ნაკლებ რისკში და მას ჰქონდა საინვესტიციო პერიოდი 25 წელი, რატო უნდა იყოს ნაკლებ რისკში, ანუ სტაბილურ პორტფელში, როცა შეუძლია იყოს მზარდ პორტფელში, ხო? მისი ესე ვთქვა ინტერესი რომ საინვესტიციო ინტერესი და საუკეთესო ინტერესი იყოს დაცული, მას უნდა შეეძლოს აქციებში ინვესტირება. არაფერი პასუხისმგებლობა მონაწილეზე ესე არ ნაწილდება, ანუ მონაწილის ამოცანა არის ის რომ მას თუ დიდი საინვესტიციო პერიოდი აქვს ხანგრძლივი, მან ამით მაქსიმალურად ისარგებლოს და თავის ინვესტირება, თავის დანაზოგი და ინვესტიროს აქციებში, თორე ჩვენ როგორც აქამდე ვიყავით დობით ვალდებულების პირები საინვესტიციო სამსახური და საინვესტიციო სამჯო, იგივენაირად ჩვენ როგორც აქამდე ხონდა პასუხისმგებლობა აღებული ჯერონა და გულისხმიერით ფულის მართვაზე, იგივენაირად ჩვენ პასუხისმგებელი, უბრალოდ მონაწილეს ვაძლევთ მეტ არჩევანს, რომ ჩვენ თუ ესე ვთქვათ ხარ 40 წლამდე და გაქვს გრძელვადიანი საინვესტიციო პერიოდი, მაშინ ესე ვთქვათ შენი დანაზოგი არის ამტანი გრძელვადიანი საინვესტიციო რისკის და უნდა ესე ვთქვათ მოახდინო აქციებში ინვესტირება იმისათვის რომ აქციების ზრდის სარგებელი მაქსიმალურად დაგერიცხოს ამ დანაზოგზე. ბატონო გოგა, დავაზუსტებ, ესე იგი, როდესაც ხელფასის ჩარიცხვის დროს გარკვეული ფიქსირებული იყო საპენსიოსთვის რაც იჭრებოდა, ნებისმიერ მოქალაქეს ეჭრებოდა. ეს დაბალ რისკიან პორტფელში აქამდე რაც იყო არსებული პრაქტიკა. იმ შემთხვევაში თუ მოქალაქე იქნება მაღალ რისკიან პორტფელში გადაანაწილებს, ამ შემთხვევაში პროცენტი გაიზრდება, რაც ჩამოეჭრება მისი სახელფასო დანაზოგიდან, თუ აქ სხვაობა არ იქნება? არაფერი არ იცვლება მაგ ნაწილშიც, ანუ მონაწილე, ანუ არაფერი არ იცვლება, რაც ახლავე ხო იყო 2+2+2%, ხო, ანუ 2% მე ვიხდები ჩემი ხელფასთან, 2% დამსახმებელი, 2% ესე ვთქვათ სახელმწიფო მიმატებდა. ეს სქემა უცვლელი რჩება ყველა მონაწილისთვის, ანუ ამაში არაფერი არ იცვლება. უბრალოდ მე თუ ვარ 40 წლამდე მონაწილე, ხო, ანუ მე კვალიფიცირდები ესე ვთქვათ მზარდი პორტფელისთვის, რასაც მაღალ რისკიან პორტფელი ქვია, თუმცა მე შემიძლია ვთქვა რომ მე არ მინდა ეს მზარდი პორტფელი და გადავიდე ისევ ნაკლებ რისკში ან საშუალოზე, ანუ ამის სრული არჩევანი მექნება რა. უბრალოდ ჩვენ ვიცნობთ მონაწილე საუკეთესო ინტერესი არის მაშინ სწორად მართული, როცა მას აგუ ზელვადიანი და კანონი იძახის ამას, ანუ კანონდებელმა თქვა ის რომ კანონში ჩაიწერა და თუ მას აგუ ზელვადიანი საინვესტიციო პერიოდი, იმას უნდა კონდეს საშუალება რომ აირჩიოს მზარდი პორტფელი ანუ მაღალ რისკიანი პორტფელი, მაგრამ თუ უნდა რომ ესე არ იყოს, მას შეუძლია ეს თქვა დაბრუნდეს ან აირჩიოს საშუალო რისკიანი ნაკლებ რისკიანი პორტფელი, ესე ჩვენ ვეძახით სტაბილურ პორტფელს ან შერეულ საინვესტიციო პორტფელს, ხო? ასევე მონაწილეს ექნება საშუალება რომ გააკეთოს კომბინაცია, მაგალითად ქვას რომ მე რაღაც ჩემი დანაზოგის 10% იყოს მაღალ რისკში, რაღაც 80% იყოს საშუალო რისკში და 10% დაბალ რისკში, ანუ კომბინაციის საშუალება, იგი კომბინაციის საშუალებაც ექნება მონაწილეს ასე ვთქვათ, ანუ სრული არჩევანი აქვს. ერთია რომ ასაკობრივ გადანაწილებას კანონი ადგეს და ასაკობრივ გადანაწილება მოხდება ზუსტად 7 აგვისტოს და მის მერე ერთი თვის მანძილზე მონაწილე შეიძლება რომ ანუ აირჩიოს სხვანაირად, ანუ ან დაადასტუროს. და თუ არ მივიდა 7 აგვისტოდან 7 სექტემბრამდე მოქალაქე პერიოდში, ამ შემთხვევაში ჩაკეტილობის პერიოდი ავტომატურად კი 12 თვე ვეღარ აირჩიოს და მე შეიძლება კიდე ასე ვთქვათ არჩევნებს აკეთება. 1 წლის შემდეგ. 1 წლის შემდეგ. კი ბატონო. ყოველ 1 წლის შემდეგ შეიძლება არჩევანი გააკეთოს. კარგით. ხშირად ხდება ხოლმე რომ როცა რაღაც იცვლება ამ სიახლის შესახებ, მოსახლეობის უმრავლესობა არ არის ინფორმირებული, განსაკუთრებით რეგიონებში, და ამით არც ბორჯომია გამონაკლისი და ჩვენი რესპონდენტებიც ამბობენ ამის შესახებ რომ არ აქვთ საკმარისი ინფორმაცია. როგორ უზრუნველყოფთ ზოგადად თქვენ დაგეგმილი სიახლის შესახებ მოქალაქეების ინფორმირებას? აი როგორი საინფორმაციო კამპანიას ატარებთ ხოლმე? ანუ თუ იციან მოქალაქეებმა რომ 7 აგვისტოდან 7 სექტემბრამდე უნდა მივიდნენ იუსტიციის სახლში იმისათვის რომ საკუთარ
საკუთარი არჩევანით მოახდინონ ამ პორტფელებს შორის გადანაწილება? კი, ჩვენ ეს დავიწყეთ, ანუ ამოდენიმე დღის წინ, ანუ სტატიები ზადება, დღეს დავდებთ კიდე მნიშვნელოვან ინფორმაციას, თითოეულ საინვესტიციო პორტფელზე დავდებთ განმარტებას, რა სიჩნევს, რა მახასიათებლებია, რა განსხვავებაა. ეს იქნება ეს ვთქვათ დეტალური აღწერილობა, ასევე თითოეული საინვესტიციო პორტფელის აღწერილობა იქნება, ასევე დავდებთ ვიდეო ტუტორიალს უახლოეს დღეებში, როგორ უნდა აირჩიოს მონაწილე სხვადასხვა საინვესტიციო პორტფელში. ესმა ვიდეო ტუტორიალი, რომ ეს ვთქვათ რო არ დახარჯოს ბევრი რამის საკითხვაზე და უბრალოდ უყუროს ამას. ამავდროულად დავდებთ ესე ვთქვათ ვიდეო ინფორმაციას და ნიუს რა იცვლება 7 აგვისტოდან და ეს არ იქნება რაღაც მონაკვეთური კამპანია, ხო, ჩვენ ამასო დავიწყებთ, ეს ერთმანეთს პერმანენტულ რეჟიმში დავიწყებთ ლაპარაკს მონაწილეებთან, ანუ სოციმედიაში, აი თქვენი საშუალებით და ასევე სხვა, ანუ კიდე ესე ვთქვათ სხვადასხვა მედიების საშუალებით გავავრცელებთ მაქსიმალურად ინფორმაციას. კი, ჩვენი ამოცანაა რომ პროაქტიულად, ველა პროაქტიულად მარტივიენით და არ დავტოვოთ, ველაპარაკოთ მონაწილეებს და არ დავტოვოთ ესე ვთქვათ კითხვა გაუცემელი, პასუხ გაუცემელი კითხვები. თქვენი რეკომენდაცია თუ იქნება, რომელ პორტფელში ჯობს დაბანდება და გადანაწილება საპენსიო დანაზოგის იმისათვის, რომ ნაკლები რისკი იყოს თითოეული მოქალაქისთვის? კი, კაი კითხვაა. მე ვიზიარებ კანონის სულისკვეთებას იმ ნაწილში, რომ თუ მონაწილე არ 40 წლამდე და მას ნამდვილად აქვს 20 წლიანი საინვესტიციო პერიოდი ქალბატონის შემთხვევაში და მამაკაცის შემთხვევაში 25 წელი, მაგრამ საპენსიო საკითხი ჩვენთან არის 40 წელი და 60 წელი და 65 წელი და თუ 40 წლამდეა მონაწილე, მას ნამდვილად ლათოს ფოთ ურჩევდი რომ იყოს მზარდ მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელში, იმიტომ რომ აი ეს აქციების ზრდა, რასაც აქციების ბაზარს ექნება, აი ეს სარგებელი მაქსიმალურად მიიღოს. თუ მონაწილე არის 50 წლის ზევით, ხო, ალბათ ურჩევდი რომ იყოს ასე ვთქვათ ან სტაბილური პორტფელი აირჩიოს, ან საშუალო რისკიანი, ანუ ესე ვთქვათ შერეული პორტფელი აირჩიოს, რომ თუ რომელიღაცა კონკრეტულ წელს აქციებმა ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ვარდნა განიცადა, რომ ეს მასზე ნაკლებად გავრცელდეს, ხო? აი ესე, ანუ კანონი რა, რასაც ადგენს, მე ამას აბსოლუტურად ვიზიარებ და ურჩევდი მონაწილეებს. თუმცა ეს ერთი არის კანონი გადანაწილება ასაკობრივი და მეორეა მონაწილის პირადი დამოკიდებულება. არის მონაწილე, რომელიც არის მაგალითად 60 წლის და ფიქრობს, რომ მისი დანაზოგი უნდა იყოს მაღალ რისკში, იმიტომ რომ აქციების ზრდა სასურველია რომ დაერიცხოს, და არის მონაწილე, რომელიც არის ბევრად ახალგაზრდა 25 წლის და პირიქით იძახის, რომ მე მინდა რომ ვიყო ნაკლებ რისკში, სტაბილურ პორტფელში, იმიტომ რომ ესეთი დამოკიდებულება აქვს რისკებთან. ანუ ეს მონაწილის არჩევანია თავდაპირველად. შეიძლება ადამიანები სკეპტიკურად ვართ ხოლმე. შეიძლება ადამიანები სკეპტიკურად ვართ ხოლმე განწყობილების სიახლის მიმართ, რადგან ნაკლები ინფორმაცია გვაქვს და ნაკლებად არის ასე ვთქვათ დატესტილი ეს ცვლილება და არ ვიცით რა იქნება შედეგი. ამიტომ არის საინტერესო თქვენი რეკომენდაცია, რას ურჩევთ? კი, არა, რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ ვთქვი, კანონის ესე ვთქვათ სულისკვეთებასაც კანონში ამოცემული, მას აბსოლუტურად ვიზიარებ და ფიქრობ, რომ სწორად ადგენს კანონი გადანაწილებას ასაკობრივად, მაგრამ ერთი არის ასაკობრივი ზღვა და მეორე პირადად მონაწილის დამოკიდებულება, ხო, მან შეიძლება ესე ხანდახან გადაწყვიტოს და ამის 100 სრული არჩევანიც ექნება მონაწილეს, რომ ან სხვა პორტფელი აირჩიოს საინვესტიციო, ან კომბინაცია. ბარემ აქვე გეტყვით დღევანდელ შედეგს. ჩვენი პორტფელი არის დღეს 3.7 მილიარდი და ამ 3.7 მილიარდიდან 680 მილიონი არის დარიცხული სარგებელი, რა ჩვენ ესე ვთქვათ აი ამ ბოლო 5 წლის მანძილზე მოვიტანეთ. 2019 წელს პირველი იანვრიდან დღემდე საინვესტიციო პორტფელს, ანუ ერთი კონტრიბუციები რაც ხდებოდა ეს 2+2+2% რაც დაერიცხა, უკუგება, ანუ მოგება არის 680 მილიონი, ანუ 3.7 მილიარდიდან ესე ვთქვათ 3.1 მილიარდია კონტრიბუციები, ეს 2+2+2 და 680 მილიონი არის აი ეს სარგებელი, რაც დაერიცხა. პროცენტებში ეს არის 51%, 51%-ზე 19, 51.2%, რაც ასე ვთქვათ მოვიტანეთ სარგებელი, ხო? ანუ საშუალო წელიწადში ჩვენი მომგება იყო 10%-ამდე, ანუ საშუალო წლიური მომგებიანობა, რა ძალიან კაია. და რაც შეეხება ინფლაციასთან მიმართებით, ეს მნიშვნელოვანია ინფლაციასთან, რატომ? იმიტომ რომ ინფლაცია არის რაც ამცირებს ჩვენს ყიდულ თუნარიანობას. აი მონაწილეებში არის ხოლმე საკმაოდ ლეგიტიმური შეკითხვა, რომ მე რო დღეს რაღაც 100 ლარი მაგ დანაზოგი საპენსიო ასაკში რო გავა, რამდენად ეს 100 ლარი ისევ იქნება ის 100 ლარის ყიდულ თუნარიანობით, ხო? აი სწორედაც მაგიტომ ჩვენი მთავარი საინვესტიციო მიზანი არის რომ ინფლაცია დავზრდიოთ, ანუ ინფლაციას ვაჯობოთ. თუ პირობითად ინფლაცია იზრდება 10%, ჩვენ გავიზარდოთ 15%-ით, რომ აი იმ 100 ლარს დანაზოგს, ხო, მაქსიმალურად შეუნარჩუნოთ წყიდო თუნარიანობა, ან გავზარდოთ, ხო? ანუ აი იგივე რომ შევადაროთ, ახლა
ანუ ამ საინვესტიციო პერიოდის მანძილზე 2019 წლის 1 იანვრიდან დღემდე ინფლაცია იყო სადღაც 35-16%, ნახოთ ახლა ივლისის ინფლაცია გამოვაშვა, ხო? ჩვენი მომგებიანობა იყო დაახლოებით როგორც აღნიშნე 51%. ანუ პირდაპირ გამოვაკლოთ, ხო, სადღაც ეს ვთქვა 15% წამდე უჯობნით ინფლაციას, რაც ანუ რეალური ამონაგები, აი სყიდვთუნარიანობა როგორ გავზარდეთ მონაწილეების დანაზოგი, ანუ ამ საინვესტიციო პერიოდზე არის ეს 15%-ით ვაჯობეთ ესე ვთქვა ინფლაციას, რაც აი მაჩვენებელია, რომ თქვენ იცით, რომ აი ბოლოს ამ წელიწადში ჩვენ გავიარეთ კოვიდი, მერე ომი და მერე განსაკუთრებული ინფლაციური ფონი, ხო? ანუ ბოლო 3 წელიწადში მოხდა იგივე, რაც ხდება ხოლმე თელ დეკადაში. ასე რომ ანუ საკმაოდ ტურბულენტობა გავიარეთ, მაგრამ კარგად გამოუძლებით, ასე ვთქვა და ჩვენ დანაზოგებს მოუტანეთ კარგი მომგებიანობა, რაც არის როგორც აღნიშნე 51%, თანხებში 680 მილიონი ლარი, დავამარცხეთ ინფლაცია სადღაც 15%-ამდე და ახლა მონაწილეებს კანონით ავაზობს, უკვე რაზეც ახლამდე ვისაუბრეთ, ორ დამატებით საინვესტიციო პორტფელს. ერთი იყო ახლამდე, ეს იყო ნაკლებისკიანი, ანუ სტაბილური პორტფელი, ახლა გამოჩნდება შერეული პორტფელი და მზარდი პორტფელი და მონაწილეები ასაკობრივად გადანაწილდებიან და მე ერთხელ ცრული არჩევანი, რომ ესე ვთქვათ, სხვანაირად მიიღონ გადანაწილება. კი ბატონო. სხვანაირად გადაწყვიტონ. სქემის ამოქმედებიდან დღემდე რამდენი მოქალაქე არის ჩართული ამ სისტემაში და აქვე კითხავთ იმასაც, რაც მოქალაქეების უმრავლესობას აინტერესებს და ხშირად მსმენია. ვისაც არ სურს ამ პორტფელებს შორის რომელიმეში გადანაწილება, თუ შეუძლია მოითხოვოს ამდრომდე დაგროვებული პენსია და უარი თქვას სქემაში კვლავ მონაწილეობის მიღებაზე. ჩვენი მონაწილეების რაოდენობა დაახლოებით 1.400.000 კაცი, ანუ 1.4 მილიონი ადამიანი, რომელიც არის სქემის მონაწილე და ერთხელ მაინც ყოფილა ეს სქემის წევრი, ანუ 1.400.000 კაცია. რაც შეეხება თანხის გატანას, ხო, ეს ფანჯარა დაკეტილია, ანუ თანხის გატანა, პენსიის გატანა ვეღარ ხორციელდება. 4 საშუალებაა, რომ პენსია გაიტანოს მონაწილემ. ერთი არის საპენსიო ასაკი, რაც ბუნებრივია, ქალბატონების შემთხვევაში 60 წელი, მამაკაცების 65. მეორე არის ეს, ხო, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი, თუ დადგა შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი და მონაწილეს დაუდგა სტატუსი, მას შეუძლია სრულად გაიტანოს თავის დანაზოგი. მესამე ეს არის სამწუხარო გარდაცვალება, თუ მონაწილე გარდაიცვალა, მის მემკვიდრე შეუძლია გადაისვას, ესე ვთქვათ, ეს დანაზოგი თავის ანგარიშზე ან და გაიტანოს სრულად, ყველანაირი დაბეგვრის და იმის გარეშე, ანუ რაც აქამდე მოუყევი, ხო, საპენსიო ასაკია, თუ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი, თუ გარდაცვალება დადგა, მონაწილე შეუძლია სრულად გაიტანოს ეს თანხა ყველანაირი შეფერხების და დაბეგვრის ან კიდე შეჩერების ან რაღაც გარეშე. და მეოთხე არის, ესე ვთქვათ, თუ მონაწილე ქვეყნიდან მუდმივი ბინადრობით მიდის საზღვარგარეთ საცხოვრებლად და ამის დოკუმენტები წარმოადგენ, მას შეუძლია გაიტანოს დანაზოგი, უფრო ასეთ შემთხვევაში ეს დანაზოგი სახელმწიფოს წილი ყავდება და იბეგრება. აი გარი ესეთი სიტუაცია გვაქვს. ხო, და სქემის დატოვება არ გამოდის, აი მარტო ეს 4 საშუალება როგორ უნდა მოხდეს, ეს ვთქვათ, სქემის დატოვება. ასევე ერთ კაი სტატისტიკას ვიტყვი, ჩვენ დღეის მდგომარეობით უკვე სადღაც 3500 მონაწილეზე გავეცით პენსია, ხო, მიუხედავად რომ სქემა ძალიან ახალია, 3500 მონაწილე მისარგებლა, აქედან ძირითადი ნაწილი არის საპენსიო ასაკი და სადღაც 11 მილიონ ლარამდეა გაცემული 3500 მონაწილეზე პენსია უკვე. კი ბატონო. მადლობას გიხდით ამ მწურავი პასუხებისთვის. გადაცემაში მონაწილეობისთვის მაყურებელს შევახსენებ, ვსაუბრობდით საპენსიო დანაზოგის ინვესტირების წესის ცვლილებაზე, რომელიც 7 აგვისტოდან ამოქმედდება. გადაცემაში გვერდებოდა საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი გოგა მელიკიძე. ასეთი იყო 4 აგვისტოს კვირის ამბები. მიმდინარე სიახლეებს თვალი ადევნეთ ტელეკომპანია ბორჯომის ვებგვერდზე, Facebook-ისა და Instagram-ის გვერდებზე. გმადლობთ ყურადღებისთვის. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Thank you.